Nobili comentatori, jurnaliști, პირველი არხის ყოფილი თანამშრომელი ჯამბლეთ ხუხაშვილი 78 წლის ასაკში გარდაიცვალა. 1992 წლებში მუშაობდა სხვადასხვა მედია საშუალებებში. იყო საზოგადოება დინამოს მწვრთნელი. 1994 წლიდან საქართველოს ეროვნული საკალათბურთო ნაკრების უფროსი. 90 წლიდან მაკაბის კლუბის პრეზიდენტი, ავტორი საიუბილეო წიგნისა ყურადღება. ჯამბლეთ ხუხაშვილი დასახელებულია დინამოს საუკეთესო მწვრთნელად, საუკეთესო სპორტულ კომენტატორად, იყო სპორტული რადიო ჯაკო generalul directoris. Ის დაჯილდოებული იყო ღირსების ორდენით ქართული სპორტის განვითარების მისი პოპულარიზაციის ქართველი და ებრაელი ხალხების ურთიერთობათა განმტკიცების საქმეში შეტანილი პირადი წვლილისთვის.